შინაგან საქმეთა სამინისტრომ თბილისში ანჯაფარიძის ქუჩაზე 22 წლის ნიკა კვარაცხელიას მკვლელობის საქმე გახსნა, როგორც სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციიდან ვიგებთ, მკვლელობის საქმეზე ორი ადამიანი იძებნება. საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 2000 წელს დაბადებული აჭილ და 1999 წელს დაბადებული გკ 1999 წელს დაბადებული ნიკა კვარაცხელიას მკვლელობის განზრახვით წინასწარ შემუშავებული გეგმის მიხედვით მოქმედებდნენ. კერძოდ, მიმდინარე წლის 15 სექტემბერს აღნიშნული პირები ნაქირავები ავტომანქანით თბილისში ვერიკო ანჯაფარიძის ქუჩაზე მივიდნენ და ნიკა კვარაცხელიას ჩაუსაფრდნენ. საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებებით ასევე დადგინდა, რომ აჭილ კვარაცხელიას მიმართ ცეცხლსასროლი იარაღიდან ადზე მეტი გასროლა განახორციელა და შემთხვევის ადგილიდან გკ-სთან ერთად ნაქირავები ავტომანქანით მიიმალა. სხეულზე მიყენებული დაზიანებით ნიკა კვარაცხელიას ავადმყოფოში მიყვანის შემდეგ გარდაიცვალა. გამოძიებას საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 101 მუხლი და 236 მუხლის მესამე და მეოთხე ნაწილებით მიმდინარეობს აჭილსა და გკ-ს ადგილსამყოფელის დადგენით და მათი დაკავების მიზნით ტარდება კომპლექსური ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებები, ნათქვამია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში.